Kutaishi parlamentis shenobis evakuatsia dghis 4-is nakhvarze gamotsxada. Gavtselebuli informatsiit 112-ze parlamentshi bombis arsebobis shesakheb anonimuri zari ganxorsielda. Samartal damtsvelebma da kinologebma territoriashi shiamotsmes deputatebi kanonis gamkatsrebaze saobroben. Bolu 1-tvis ganmavlobashi parlamentis shenobashi bombis arsebobis shesakheb anonimuri zari mesamed ganxorsielda. Anonimuri zaris da tsru gangashistvis shinagan sakmeta samnistro kanonis gamkatsrebis miznit. Sakanondeblo initsiativit parlamentis momorobs Bombebis da, umbarebis da, imis arvits gamotsxadeba, modashi ki shemovi. Ezi ki khelisupleba veraperz veraketebs, ra es minda vtkva, ekha martla qvelaperz kvar daabravs, realurat esi. Kva sakhshi dagirekaven, parlamentshi rekaven, televiziebshi rekaven, arvits. Es ari arvits, daujelobis sindromia, ra ver martals ხელისუფლება ქვეყანას ეს არის და ეს შინაგან საქმეთა სამინისტრო ვერანაირ ზომებს ვერ მიიღებს იმისგან განსხვავებულ სასაც ახლა იღებს ანუ კონკრეტულ შეტყობინებებზე რეაგირებას საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის საქმიანობის შემსწავლელი საქართველოს პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისიის ხდომა დღეს პარლამენტში ანონიმური ზარის განხორციელების გამო გადაიდო. ხვალ კომისია იმ აუწყებლების საჩივრების საჯარო განხილვას იწყებს, რომლებიც კომისიას სხვადასხვა დარღვევების გამო მიმართეს. ხვალ მომჩივნებს მოუსმენენ. Ეს გვაქვს კომისიის ხდომა, სადაც უნდა შევთანხმდეთ რამოდენიმე საკითხზე, იმისათვის რომ ხვალ დიდი საათიდან ვიწყებთ დაკითხვებს და ის წარიმართოს იმ წესების დაცვით, რომელიც რაც კანონმდებლობით არის გათვალისწინებული. ამიტომ პრინციპში ჩვენი შიდა საორგანიზაციო ხდომა არის დღეს ამ საკითხების დასარეგულირებლად. კომისია იწყებს საჯარო განხილვებს და ხვალ მოვისმენთ ყველა იმ მომჩივანის, ასე ვთქვათ, მოსაზრებას და პრეტენზიას, რაც მათ ვინც შემოიტანა კომისიაში საჩივარი, ანუ საგამოძიებო კომისიაში. ეს არის პირველი საჯარო, ასე ვთქვათ, დაკითხვა კომისიის მხრიდან და სწორედაც ლოგიკურად ვთვლით იმას, რომ საჩივრებიდან დავიწყოთ განხილვა. ამის შემდეგ უკვე მოხდება თითოეული თემატიკის მიხედვით საჭირო პირთა დაბარება და მათი გამოკითხვა ასევე საჯაროდ. ხვალ ძირითადად გვექნება მომჩივანი პირების მოსმენის ეტაპი. Ქართული დასის იმერეთის ორგანიზაციის ხელმძღვანელი ქუთაისში მიმდინარე არასასურველ პოლიტიკურ პროცესებს ეხმაურება გიორგი სახელაშვილის განცხადებით ქალაქს ნაცური ოცნება პირადი ინტერესებიდან გამომდინარე მართავს. ქართული დასის წარმომადგენელი საკონკურსო საატესტაციო კომისიის წევრების არაკომპეტენტურობაზე საუბრობს. ის კონკრეტულად ზურაბ ხურციძეს ასახელებს, რომელიც მისი თქმით მერის ავტომანქანით სარგებლობს და სამჯერ ნასამართლებია. ბრალდებები ზურაბ ხურციძეს. ქუთაისში ძალიან ძიმე პოლიტიკური მდგომარეობა ამ ეტაპზე, იმიტომ რომ ამ მართველობის რეჟიმი რა რეჟიმიც ახლა გვაქვს ქალაქი, ქალაქს დიდი პერსპექტივა არ აქვს ჩემი აზრით, იმისთვის რომ თავის დიდარი ისტორია გააგრძელოს ისე. ამას იწვევს ის პოლიტიკური ჯგუფი, რომელიც აქტიურ მონაწილეობას ღებულობს ქალაქის მერის არჩევანის გაკეთებაზე საკუთარი მიზნებისთვის. ეს არის კონკრეტულად ბატონი კოჩატევდორაძის თამქაშები, ესე რომ ვთქვათ, რომლებმაც ნაციონალური მოძრაობიდან ქართული ოცნების კოდით გადაინაცვლნენ ნაცურ ოცნებაში. ამ კომისიაში არის ალიანს პატრიოტთა ალიანსის რამოდენიმე წევრი და არის კიდე ახალწარსულში სამჯერ გასამართლები თაღლითობის მუხლით ერთ-ერთი, როგორც ვიცით და გაირკვა, ბატონი ზურაბ ხურციძე, ვისი შვილიც არის დღეს კონტროლის განყოფილების უფროსის მოადგილე. არ არის რეალური, ეს არის ცრუ ჩვენება რაღაც სახელაშვილოს, ხო? და მით უმეტეს თაღლითობას. რაც შეეხება მეორე მანქანას. მანქანა პაუზე რა თქმა უნდა, ესა 22 ჯიპი ბალოტისფერი, ესა ჩემი საკუთარი მანქანა, დავდივარ იმ მანქანით. დილას მოდივარ, ხან შუადღეზე მოდივარ, ხან საღამოს მოდივარ ჩემი მანქანით. რაც შეეხება მანქანა, რომელიც სამსახურის მანქანა, იმ მანქანით დადის სამსახურის უფროსი ჩხელაშვილი, არანაირი შეხება იმ მანქანას არ გამაჩნია.
შიმშილობის მეცამეტე დღეიპოთეკი დაზარალებულები საქართველოს პარლამენტის შენობის წინ აქციას განაგრძობენ. ისინი ხელისუფლებისგან ისევ გრძელვადიანი დაბალპროცენტიანი სესხების გაცემას ითხოვენ. აქციის მონაწილეებს საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ომარ ნიშნიანიძე შეხვდა. დეპუტატის თქმით, პრობლემის მოსაგვარებლად სპეციალური კომისია იქნება. ამ მოთხოვნები არის შემდეგი: პირველი, შეწყდეს უკანონო გამოსახლება და პროცენტის დარიცხვა; მეორე, მოხსენ გრძელვადიანი და დაბალპროცენტიანი სესხები; და მესამე, შეიქმნეს შინაგან საქმეთა სამინისტროსა და იუსტიციის სამინისტროებთან ერთად საგამოძიებო ჯგუფი, რომელიც გამოიძებს და ნათელს მოფეს ამ დანაშაულებრივ სქემას, კერძოდ მევახშეების თემას. მთელი საქართველო ფაქტიურად ვალებშია ჩავარდნილი, ამიტომაც მე მაწუხებს ეს ბუნებრივია და ყველას არიფიქროთ, რომ არ ვაწუხებდეს ეს ჩვენს პარლამენტარებსაც და ხელისუფლებასაც. ის, რაც მე ვიცი, კომისია იქნება, თითქმის კომისიის დადგენა, ანუ არა, იქნება ახლა და თითქმის დამთავრებულია კომისიის შექმნა, რომელიც შეისწავლის აი ამ საკითხს, რა შეიძლება სწრაფად ჩვენ გავუწეროთ, ვუწევთ როგორმე სასწრაფოდ გაკეთდეს ეს, დაიწყოს მუშაობა სასწრაფოდ კომისია. 2013-2014 სასწავლო წელი საქართველოში არსებულ ყველა საჯარო სკოლაში გაიხსნა. სარი ჩვეულებრივ 9 საათზე ქვეყნის მასშტაბით 2322 სკოლაში დაირეკა. სასკოლო მერხებს სულ 610,430 მოსწავლე მიუჯდა, რომელთაც განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსგან სახელმძღვანელოები უფასოდ გადაეცათ. სასწავლო პროცესი სიახლეებით დაიწყო ქუთაისის მესამე საჯარო სკოლაშიც. ახალი სასწავლო წლის დაწყება მინდა მივლოცო სრულიად საქართველოს პედაგოგებს, მივლოცო მოსწავლეებს, მშობლებს, მივლოცო წმინდანი მოსახელობის საჯარო სკოლის პედაგოგიურ კოლექტივს, მოსწავლეებს, მათ მშობლებს. ჩვენ 1 სექტემბერს მომზადებული შევხვდით, ყველა ბავშვს დაურიგდა პირველ კლასელებს ბუკები და სახელმძღვანელოები. თითქმის ყველა კლასში არის სახელმძღვანელოები დარიგებული. მერხწელს პირველად საქართველოს მასშტაბით 40,468 პირველ კლასელი მიუჯდა. სახელმძღვანელოებთან ერთად მათ კუთვნილი ბუკებიც გადაეცათ. ძალიან ამაღლებული განწყობით ხვდებით ახალ სასწავლო წელს. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ კიდევ ერთი პირველი კლასი მყავს წელს. ბავშვებისთვის მე მგონი ძალიან დიდი სიხარული და ზეიმი იქნება დღევანდელი დღე, იმიტომ რომ განსაკუთრებული თბილი გარემოს გარდა მათ შეხვდებათ ახალი სახელმძღვანელოები საჩუქრად, ახალი ბუკები. მე მგონი ყველაფერი კარგად ჩარლის, წარმატებული იქნება დღევანდელი სასწავლო წელი. გილოცავთ სასწავლო წლის დაწყებას და მე ხარია სკოლა როიწყო, რომ შემოვედი ბევრი წიგნები და კარგად უნდა ვისწავლო. სასწავლო წლის დაწყება მოსწავლეებსა და პედაგოგებს პირველ საჯარო სკოლაში მიულოცა ქუთაისის მერის მოვალეობის შემსრულებელმა კოტელომიძემ. ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტი ახალი სასწავლო წლის დაწყება სიახლეებით შეხვდა. ტრადიციულად რექტორი გიორგი ღავდაძე სტუდენტებს შეხვდა წარმატებული წელი უსურვა და 100%-იანი გრანტით ჩარიცხულებს საჩუქრები გადასცა. წელს უნივერსიტეტმა 1800-ზე მეტი სტუდენტი მიიღო, ასევე 200-მდე სტუდენტმა სხვადასხვა უნივერსიტეტებიდან მობილობა გააკეთა და სასწავლებლად წერეთლის უნივერსიტეტში ჩაირიცხა. ყველა სტუდენტს განსაკუთრებით პირველ კურსელს მიულოცო ახალი სასწავლო წლის დაწყება და აქვე მინდა პირველ კლასელებს მინდა მიულოცო სწავლის დაწყება. დარწმუნებული ვარ, ბევრი მათგანი ჩვენი უნივერსიტეტის მომავალი სტუდენტები არიან. რამდენიმე პრიორიტეტული მიმართულება გვაქვს მიმდინარე სასწავლო წლისათვის უნივერსიტეტში გამოყოფილი. ეს არის ელექტრონული და დისტანციური სწავლების ფორმების დანერგვა უნივერსიტეტში სრულად მიმდინარე სასწავლო წლის განმავლობაში, და მეორე განსაკუთრებით რაც მინდა ხაზი გაუსვა, ეს არის სტუდენტური სერვისების განვითარება. იქნება სხვა ინიციატივები, თუმცა ეს ორი არის განსაკუთრებული პრიორიტეტი. ბიზნესის ადმინისტრების ფაკულტეტზე ჩავაბარე, მოხდი 100%-იან გრანტში, ძალიან ბედნიერი ვარ და ვაპირებ, რომ გავაგრძელო ესევე წარმატებულად, როგორც დავიწყე. ბიზნესის ადმინისტრირებაზე ვარ მე 100%-იან გრანტით. დღეს მაქვს მაგად მომცა smartphone-ი, ხოლო უნივერსიტეტმა მეფხის ყავოსანი. ძალიან მოხარული ვარ, ჩემი პირველი დღეა და ძალიან ბედნიერად ვცნობ თავს. სასწავლო პროცესი განახლდა ქუთაისის უნივერსიტეტშიც. სასწავლო დაწესებულებაში ყველა ვაკანტური ადგილი შეივსო. სტუდენტებს შეხვდა ქუთაისის მერის მოვალეობის შემსრულებელი კოტელომიძემ მათ სამომავლო წარმატებები უსურვა. მიულოცავ ახალ სასწავლო წელს დაწყებას, ჩვენს მოსწავლე ახალგაზრდობას წარმატებებს უსურვებ, აკადემიური დონის საფუძვლიან ამაღლებას და იმედი გვაქვს, რომ ღირსეული ცვლა გვეზრდება ძალიან მალე, ძალიან მალე. Ustedes adamiene bikniben, romlebits
გადაიბარებენ ქვეყნის მართვის, ქალაქის მართვის ადამიანებს და იმედი გვაქვს რომ ღირსეული ცვლამოდის, რომელიც ღირსეულად შეუდგება სამშობლო სამსახურს და მემინდა ამ საქმეში მათ წარმატებები უსურვოთ. წელს ჩვენს უნივერსიტეტში კონკურსის შედეგად ჩაერიცხა ყველა სტუდენტი, რომელიც კი რაც კი თავისუფალი ვაკანტური ადგილები ჰქონდა გამოცხადებული და საქართველოს კერძო უნივერსიტეტებს შორის პირველ ადგილზე რეგისტრირებული განაცხადების მიხედვით ჩვენი უნივერსიტეტი იყო მესამე ადგილზე თავისუფალი უნივერსიტეტისა და ჯიპას შემდეგ და ეს ნამდვილად არის უკვე კარგი მაჩვენებელი ჩვენი მუშაობა უკვალოდ არ გასულა. პირველ კურსელებს ხვდებით როგორც ხედავთ აი ესეთ საზეიმო გარემოში. უმაღლეს სასწავლო დაწესებულებებში სასწავლო წლის დაწყებასთან დაკავშირებით სხვადასხვა ღონისძიებები გაიმართა. ახალი სასწავლო წელი დღეს სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებშიც დაიწყო. პატარა აღსაზრდელებს დღევანდელი დღე ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებმა მათთვის საყვარელის ღაპრის გმირებით მიულოცეს. მერის მოვალეობის შემსრულებელმა კოტელომიძემ მეცამეტე ბაგაბახში ჰოლანდიელი მეგობრებისგან პატარებისთვის საჩუქრად გამოგზავნილი ინვენტარი დაათვალიერა. რაღაც ტვირთი ჩამოუვიდა ამათ ჰოლანდიიდან, უკვე ეს მერამდენე შემთხვევაა, რომ ჰუმანიტარული ტვირთი ჩამოდის, ძალიან კმაყოფილებიან ეს ხალხი და რაღაც ტექნიკური პრობლემა შეექმნათ განბაჟებასთან დაკავშირებით და ვფიქრობ, უნდა დავეხმაროთ, რომ ეს საკმაოდ ისეთ მრავალფეროვანი ტვირთია, როგორც ინვენტარი, ასევე სათამაშოები, ხა დამათვალიერი მინეს, მე რა შედის იმ კონტეინერში და ამათი დაუხმარებლობა ნამდვილად არ შეიძლება. აქ უკვე ხორციელდება უკვე ძალიან დიდი პროექტები, ამიტომ ჩვენ ვაქცევთ ყურადღებას იმის გამო, რომ პრაქტიკულად სასწავლო პროცესი იყოს ნორმალური, ვინაიდან ძალიან დიდი ნაკადია დღეს ბაღებში, ჩამოვიარეთ ადგილზე გავეცანეთ სიტუაციას და ყველგან არის, ყველგან მზად არის უკვე ბაღები, რომ სრულყოფილად მიიღონ პატარები და რა თქმა უნდა მაქსიმალურად შეუწყონ ხელი მათ დაღსდას. ქუთაისის ბაგაბაღების გაერთიანებამ ახალი სასწავლო წლისთვის ქალაქში არსებული ბაღები კეთილი მოაწყო და აღჭურვა ახალი ინვენტარით. როგორც ბაგაბაღების გაერთიანების ხელმძღვანელი მაია პაქსაძე აცხადებს, უფასო სწავლა მომსახურების ხარისხზე არ აისახება. მიუხედავად იმისა, რომ სწავლა გახდა მომსახურეობა ბაღებში უფასო, მაინც ეს დიდი ნაკადი და რაღაც ძალიან დიდი ნაკადი არ ყოფილა, იგივე სტანდარტები დარჩა, კვალიფიკაცია იგივე დარჩა, ჩვეულებრივად 9-დან 6 საათამდე იქნება. მინდა შემთხვევითი სარგებლობა მიულოცო ყველა თამამშრომელს ღევანდელი დღე ყველა პატარას მათ მშობლებს. ბაღი აღსაზრდელებს შეხვდა აბსოლუტურად გაახლებული, გარემოდა ძალიან ბევრი ოთახები, დაემატა ახალი ჯგუფი, შარშან მუშაობდი ჩვი ჯგუფზე, წელს უკვე გახსნელია ერთი დამატებითი ჯგუფი, ყავს 8 ჯგუფი, ბაღში ირიცხება 220 აღსაზრდელი. ქუთაისის ბაგაბაღების გაერთიანების ბაზაზე დღეს მონაცემები 9198 აღსაზრდელი ირიცხება. ინგლისური ენისა და ლიტერატურის სპეციალობის პირველი კურსის სტუდენტებთან დღეს შეხვედრა პროფესორმა მადონა მეგრელიშვილმა გამართა. წელს ამ სპეციალობაზე 75 სტუდენტი ჩაერიცხა. თუ აქამდე 25 პლუს 1 ქულით აბარებდნენ, წელს მათ 50 პლუს 1 ბარიერის გადალახვა მოუწიათ. პროგრამა საქართველოს მასშტაბით პირველად წერეთლის უნივერსიტეტში ამოქმედდა, ინიციატორი მადონა მეგრელიშვილია. ამბობს, რომ გაზრდილი ბარიერი ორიენტირებულია სწავლების ხარისხზე და არა სტუდენტთა რაოდენობაზე. წელს უკვე ვიწყებთ აბსოლუტურად ახალი სისტემით, მთელ საქართველოში მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ გავაკეთეთ მიღება 40 ქულების რაოდენობის თვალსაზრისით 50 პლუს 1. მანამდე 25 ქულიდან, ვისაც ჰქონდა სურვილი, შემოდიოდა დაახლოებით 200-250 სტუდენტი, ამჯერად კი მხოლოდ და მხოლოდ მოვიდა 75 და აქამდე თუ ინგლისური მიდიოდა განზე და ჩვენ ქვეყანაში რატომღაც ინგლისური სწავლება არ არის იმ დონეზე, რა დონეზეც უნდა იყოს, ამით უკვე ახალი საფუძველი ეყრება ინგლისური ენის სწავლებას ჩვენ ქალაქში. განსაკუთრებული ნაკადი იყო ყოველთვის, ყოველ მისაღებ წელს ამ სპეციალობაზე, მაგრამ წელს გვაქვს სიახლე იმ თვალსაზრისით, რომ პირველად გახორცელდა ესეთი უპრეცედენტო მიღება, რომ ჩვენ დავდებით ბარიერი. მივეცით თავს იმის ფუფუნების საშუალება, რომ შეგვერჩია საუკეთესოები ეროვნულ გამოცდებში ჩარიცხულთა შორის და სწორედ 50 პლუს 1 არის ის ზღვარი, რომლის ზევითაც ჩვენ შევარჩიეთ მისაღებ გამოცდებზე დაფიქსირებული შედეგების მიხედვით პირველ კურსელებს. სტუდენტებმა, რომლებიც ამ პროგრამაში ჩაერთნენ, მაღალი შედეგები აჩვენეს.
ქვეყნის ერთიან ეროვნულ გამოცდებში ჩარიცხულთა შორის. პროგრამას დადებითად აფასებს წერეთლის უნივერსიტეტის რექტორი და არ გამორიცხავს მსგავსი ინიციატივა სხვა სპეციალობებზეც განხორციელდეს. სურვილი ამ პროგრამაზე ჩართვის და სწავლების ყოველთვის ძალიან ბევრი იყო და მიმდინარე სასწავლებლად ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გაგვეზარდა მოთხოვნა უპირველეს ყოვლისა საკუთარი თავის მიმართ, რაცა ესახება ასევე იმ სტუდენტებს, რომლებიც ჩვენთან მოდიან სწავლის ცოდნის გასაღრმავებლად. მომავალში არ გამოურიცხავდა ჩვენ ასეთი ნაბიჯები სხვა პროგრამების მიმართ, განსაკუთრებით მაღალმოთხოვნადი პროგრამების მიმართ. განახორციელებთ, რაც კიდევ ერთი ნაბიჯი იქნება უნივერსიტეტის სწავლებისა და დონისა და მისი ხარისხის სამაღლებისაკენ. პირველ რიგში უნდა აღნიშნო, რომ მე მეორე კურსელი ვარ და ჩვენ შეგვიძლია რომ 25 პლუს 1 ბარიერი ჩევსულიყავით უნივერსიტეტში, მაგრამ 50 პლუს 1-ით გაცილებით უფრო ძლიერი ნაკადი შემოვა უნივერსიტეტში და უფრო გავმარტივდებათ სწავლა. რაც მთავარია, ჩვენი ლექტორები ძალიან მომთხოვნები და ობიექტურნი არიან, ისინი ყველანაირად შეეცადნენ, რომ თავიანთი ღრმა ცოდნა გადაცენ ახალთაობას. პროგრამა, რომელიც წელს პირველად ხორციელდება, ხელს შეუწყობს ინგლისური ენისა და ლიტერატურის მაღალ დონეზე სწავლას.